მოგესალმებით, მე ვარ თეონა ჟუჟუნაძე, ქეთის შვილი. მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ლაზიაშვილი, თეონა ჟუჟუნაძის დედა. რას ნიშნავს შენთვის დედა შვილობა? დედა შვილობა. ჩემთვის ნიშნავს ალბათ უზენაესი ბედნიერება, რაც ღმერთმა არ გუნახავს. როგორ ფიქრობ, რამდენად კარგად მიცნობ? წესით ახლა ეს ისეთი კითხვაა, რომ მე ასე მგონია, დედაშვილი ერთმანეთს კარგად უნდა იცნობდეს, მაგრამ მაინც. როგორ ფიქრობ? რა ვიცი, მე მგონი კარგად გიცნობ ახლა დედა ხარ და რა ვიცი, აბა შენზე კარგად და ოჯახის წევრებზე კარგად, მე მგონი, არც არავის არ ვიცნობთ. მაგრამ ამ ბოლო დროს ხვდები, რომ რაც დრო გადის და რაც როგორც დედა ისე იმ როლში ვარ ცხოვრებაში, წლებთან ერთად უფრო და უფრო მეტად კარგად გიცნობ. ანუ რაღაც ისეთ რაღაცებში გიცნობ, რაშიც ვერც კი წარმომედგინა. ანუ შეიძლება ეს ძალიან ახლა უცნაური ამას რო გეუბნები, მაგრამ აი რო ვაკვირდები, ისეთ რაღაცებში გცნობ და ჩემ თავს ვაიგივებ შენთან, რომ რასაც ალბათ ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი. ალბათ ბუნებრივია, ხო, ეს ფიქრობ, ხო, მეც ასე ვფიქრობ. ხო, კი, ბუნებრივია, აბა, ხო, და ანუ მან ხვდები, რომ ძალიან კარგად გიცნობ, რა. რა გამიკეთებია ისეთი, რამაც გაგაოცა? რა ვიცი, ალბათ ყოველთვის მაოცებ. მე ასე ვიტყოდი. არ არსებობს ისეთი რამე, რომ ანუ პატარაობიდან მოყოლებული, ალბათ მშობელს ყოველთვის აოცებს თავისი შვილი. პირველი ნაბიჯით, პირველი შეკითხვით, პირველი წაბორძიკებით, პირველი ძერწვით შეიძლება, დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა, დაუხმარებელი. პირველი რაღაცა სისულელის შეგროვებით, რატომ აგროვებს შვილი ამას? ანუ იმიტომ აგროვებს, რომ ეს მას სჭირდება, ხო? და შენ ახლა ზიხარ და ფიქრობ, რომ ანუ რატო სჭირდება, ხო? ანუ გაოცება ალბათ ისეთი თემა არის ეს, რომ ყოველთვის ხდება ეს გაოცება, ყველა ასაკში, ყველა პერიოდში და მთელი ცხოვრების განმავლობაში. მე ასე ვიტყოდი, ყოველთვის მაოცებ. ისე რაღაცა სახუმაროდ შეიძლება ვთქვა, ძალიან გამაოცე, როცა მითხარი, თხილამურებზე დავდექი და ციგურებზე. ახო. რატო? რა ვიცი, თეო, რაღაც ძალიან, არა, ვერ წარმოვიდგენდი, იმიტომ რომ ცოტა ძალიან ისეთი იყავი ბავშვობიდან, აი როგორ გითხრა, მოუქნელი იყავი, არ გეცხიდო. ხო, ხო, და აი მართლა შეიძლება მართლა გაოცდი, რანაირად დადგა ციგურებზე. არა, ვერ დავსრიალდი საბოლოოდ, ის მასწავლებელიც გავაწამე, მაგრამ ნუ, მაგრამ კარგი იყო. ყოველ შემთხვევაში მე გამაოცა მან. ხა. კარგი. რა ისწავლე ჩემგან ისეთი, რაც შენი შვილის აღზრდაში გამოიყენე, მოგეხმარა, თუ როგორც გინდა ისე დაარქვი. ანუ რაც გამოგადგა. ამ ბოლო დროს წიგნის მაღაზიაში ვიყავით, მე და თაკო ვიყავით და წიგნებს ვარჩევდით და უცებ იქ გამყიდვასაც დავალაპარაკე სხვათა შორის შენზე რა, რომ მთელი ბავშვობაო დედაჩემიო გვაძალებდაო წიგნების კითხვასო რა. და ანუ სულ ხო არ გვიყვარდა ეგ საკითხი ახლა რა, როგორია ახლა, რომ ახლა მე ხო ვაძალებ ნინის, ეგ მინდოდა რომ მე თქვა, საფხული ხო არის და არ გინდა შენ რომ ეს სახლში იჯდა და წიგნები იკითხო და ამ დროს ვიღაც ჩაგჩიჩინებს რომ იკითხე რა. და უცებ მე და თაკო იმ წიგნის მაღაზიაში ვიდექით, რაღაცა წიგნებს ვარჩევდით და გავიაზრეთ, რომ რა მაგარი უქნია დედიკოსო, რომ სულ გვაძალებდაო ამ წიგნების კითხვასო, ანუ რო არ დაეძალებინაო ეს წიგნების კითხვაო, ჩვენ ხო არ შეგვიყვარდებოდაო რა ეს ყველაფერიო. და მე იმ გამყიდვასაც გაუზიარეთ და ბოლოს ნუ ყველა შევთანხმდით, რომ კარგია დაძალება, ანუ შეიძლება ნუ ბავშვისთვის ეს მომობეზრებელია, მაგრამ საბოლოო ჯამში მე რაღაც ეტაპზე ხვდები რა, როცა იზრდები, რომ ეს თურმე შენ დედას გაუკეთებია და შენ ეხლა იაზრებ მაგას, რაც გაუკეთებია წლების წინ. და ალბათ ეგეთ რაღაცებს ვიყენებ, აი, რასაც შენაკეთებდი, თქვათ, ჩემ მიმართ ბავშვობაში, როგორც მიდგებოდი, აი, როგორ მაყარებდი რაღაცებს, რა, აი, შეიძლება დაძალებით, შეიძლება არ დაძალებით, მაგრამ ნუ ეგ. კიდე ალბათ ის, რომ მზრუნველობა და კიდევ ნუ მზრუნველობა შეიძლება ითქვას ახლა დედის პირდაპირ მოვალეობაა, მაგრამ აი უფრო, აი წიგნები შეიძლება ითქვას, რომ მართლა გამოიყენე. მაგის გარდა ისა,
აი ეგ მინდოდა მეთქვა რა. რო ძალიან მნიშვნელოვანია შვილი. რო რაღაცნაირად ბევრი რაღაცის წინ დაგვაყენე ჩვენ, როგორც შვილები. ხო და ამ ბოლო დროს ვიჭერ ჩემ თავს, რომ ეგრე ვუდგები რაღაცებს რა, რომ ნინი არის მნიშვნელოვანი რა. და ეგ მაქვს შენგან. ეგ მომენტი ცხოვრებაში რაში დავიჭირე ჩემი თავი, რომ რაღაცეებში მივხვდი, რომ ნინი არის მნიშვნელოვანი რა, ყველაფერზე მნიშვნელოვანი, ანუ ჩემს სწავლაზეც, ჩემს ინტერესებზეც, ჩემს ჰობიზე, ხო იცი, რომ მიყვარს ბევრი რაღაცების კეთება და სულ ეს ექსპერიმენტები და ეს რაღაცეები და უცებ მივხვდი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ნინი რა. მისი, ანუ ამ ეტაპზე, შეიძლება მე არ იყოს, არ ვიცი, შეიძლება მე ნაკლებად იყოს საჭირო ჩემი მის გვერდში ესე სუმთლიანად ყოფნა, მაგრამ უცებ მივხვდი, რომ ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია და მე მივხვდი, რომ ეგ შენგან მაქვს რა, იმიტომ რომ შენ ალბათ მთელი ცხოვრების ყველა ეტაპზე შენი შვილები დააყენე ყველაფერზე და ყველაზე წინ. ყველაზე რთული პერიოდი ჩვენს ცხოვრებაში. რა ვიცით, რთულს მე რთულს ვერ ვიტყოდი, ალბათ არ გქონია რთული პერიოდი, აი რთული პერიოდი, რასაც ქვია, შეიძლება იყო პატარ-პატარა ასე ვთქვათ, სირთულეები, რომელიც ყველა ოჯახში არის, მე ასე მგონია, ასე ვიტყოდი, მაგ კითხვაზე პასუხს ესე გაგცემდი. მე ვფიქრობ, რომ რთული პერიოდი არ გქონია. რთული პერიოდი არ ყოფილა. კარგია, ეგრე რა უყურებ მეცი ბედი მესახება რა. მე ასე მგონია, რომ რთული პერიოდი არ იყო, ანუ იყო ისეც სირთულე, რომლის გადალახვის საშუალება მოგვეცა. როგორი ბებია ვარ? ალბათ ყველაზე კარგი, ალბათ არაჩვეულებდი, ძალიან ობიექტურად გეუბნები, ალბათ არაჩვეულებდი, ანუ მეტის ნატრა. იმიტომ რომ მე ჩემ თავს თვლი არა სტანდარტულ ბებიას. არა, ამაზე მეტის წარმოდგენა რო შეუძლებელია ისეთი ბებია ხარ მართლა. და ყველგან აღნიშნავ, რომ შენ რომ არა, ჩემი შვილს ძალიან ბევრი რამე დააკლდებოდა ამ ცხოვრებაში, ძალიან ბევრი რამე, დაწყებული ბებოს სითბოსგან, მე ეს აზრუნვა, ალერსი, განათლება, სიმკაცრე, მაფიოზული გეგმები, ყველაფერი, არაუშავს კონდეთ, ანუ ყველა, ანუ მაზე მეტი წარმოადგენა შეუძლებელია, ისეთად იმდენად კარგი ბებო ხარ, იმდენად მაგ საკითხს არასოდეს არ ვეხები ჩემ თავში, რომ ანუ ნახე როგორი რაღაცა, მე ხომ მთელი დღე გასული ვარ და ზოგჯერ შეიძლება დღეებიც, ანუ შეიძლება ღამეც კი გასული ვიყო და ზოგჯერ ჩემი თავი დამიჭერია იმაში, რომ არ დამირეკია, რომ რაშვება ნინი. და ეს იმხელა მე მგონი ფუფუნება ადამიანისთვის, რომ რა დონეზე კარგია და ხანდახან დაგვირეკო, აბარა. თო გირეკავთ ხანდახან, დღეს გირეკავდი და ტელეფონი ესე არ მიპასუხე არც ერთხელ და წავიჭორავე, რომ მეთქი იმას იძახის, რომ არ მირეკავ, არ მირეკავ და რამდენი დავრეკე, იმდენი არ მიპასუხავს. ეხლა ის მესეჯები არ გაიხსნება სამწუხაროდ. აი მას არ გავიხსნა. შეგხვადრია თუ არა რაიმე დაბრკოლება იმის გამო, რომ ქალი იყავი? ალბათ არასოდეს. ალბათ ეგრე ვფიქრობ. მე ისეთ პერიოდში გავიზარდე და ისეთ გარემოცვაში, ანუ მე პირადად არ შემხვედრია. აი ძალიან ობიექტურად შემიძლია გიპასუხო. მე პირადად დაბრკოლება არაფერში არ შემხვედრია. შენ თუ შეგხვედრია? ეგ კითხვა? კი, და შენ თუ შეგხვედრია? არა. მე მგონი რომ არა. არა. არა მგონია, რომ სადმე რამე შემხედროდეს ისეთი, რომ ვიფიქრო, რომ ეგ დაბრკოლება, იმიტომ რომ ქალი ვარ. რომელი უფრო ჯიუტი ვარ? ვაიმე, პასუხს შენგან ველოდები. ნუ, მე ჩემს აზრს გეტყვი მაგაზე. მე ასე მგონია, ალბათ, რა ვიცი, ახლა როდესაც მშობელი ხარ, მეტნაკლებას შვილის სიჯიუტეს ითვალისწინებ.
Ანუ ითვალისწინებ, იმიტომ რომ შვილია, იმიტომ რომ უნდა დააყვე. შვილი შეჯიბრდეს არ ითვალისწინებს. ხო, სამწუხაროდ ესეა, არ ვიცი, ხა შეიძლება კი, არა, გეთანხმები. ბევრი არ დამეთანხმოს მაგაში, მე ჩემი პირადი სუბიექტური აზრია, მაგრამ მე ასე მგონია, ანუ მშობელი ითვალისწინებს შვილის სიჯიუტეს და ყველანაირად ცდილობს, რომ იმას კომფორტი შეუქმნას, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს არ არის სწორი. ეს ჩემი პირადი აზრია. ფიქრობ, მიაღწია იმას, რასაც გეგმავდი? თუ ანგარიშებთ, რომ საშუალოდ 90-დან 100 წლამდე იცოცხლებ, მაშინ გამოდის, რომ შენი ცხოვრების მესამედი მაქვს მეეგავლილი ამ ეტაპზე, ხო? მესამედი. რა ვიცი, აბა, მე მგონი, რომ რასაც გეგმავდი, კი, როგორ არა? კი, რაღაცა კუთხით, კი, რაღაცა კუთხით არა, რაღაცები მაქვს, რომელზეც ვფიქრობ, რომ მე გავაკეთებ. რაღაცები რაც დასახული მქონდა ყოველ შემთხვევაში, შეიძლება რაღაცები ვერ მივაღწია, მაგრამ ალბათ ისეთები, რომლებმაც ჩემს როგორ ვთქვა, თავდაჯერებას ხელი არ შეუშალა ყოველ შემთხვევაში. მგონია, რომ რაღაცები ეს გეგმ, რაცაც ვფიქრობდი ცხოვრებაში, რომ მიმეღწია იმისთვის, რომ საზოგადოების სრულფასოვანი წევრი ყოფილიყავი, მივაღწია ალბათ, რა ვიცი. მე ყოველ შემთხვევაში რაღაცები წინ არის, ხო? რა გინდოდა და რა არ გამოგივიდა ცხოვრებაში? რა ვიცი, მე ვთვლი, რომ რაღაცა ის, რაც მინდოდა იმ პერიოდიდან გამომდინარე, როგორც ვიცხოვრე, მე ვფიქრობ, რაღაცები მივაღწიე. კაკლის მურაბის გაკეთება მინდოდა და ვერასოდეს არ. ეგ ხო ხედავ, ეს გაკეთებას მეჩხუბებია. ხო, კიდევ ფენობანი ცომია, ესე რომ შეიძლება წიგნივითაი თქვა ეგეთი რამე. ხო, ეს არ გამომივიდა. დანარჩენი ვთვლი, რომ გამომივიდა და მეც წინა მაქვს რაღაც, იმიტომ რომ ყოველთვის ძიებაში ვარ. კი, სულ. ყოველთვის მინდა, რომ რაღაცა სიახლე იყოს ჩემს გარშემო და ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ რაღაცები გამომივიდა. მე ასე ვფიქრობ. კი. რა არის შენთვის წარმატების მთავარი ფორმულა? გონია, რომ პირველ რიგში შრომის მოყვარეობა და თვითდისციპლინა. და ხო რა, ალბათ ეს რა, ძალიან კი ეგეც რაღაც ისეთია, აი როგორ გითხრაი. და ყველას პასუხი შეიძლება, ანუ რაღაც ძალიან გავრცელებული პასუხია, ხო, ეგ როგორ შრომის მოყვარეობა, მაგრამ მგონია, რომ ეგ არის რა. განსაკუთრებით რაღაცა ეგეთია რა. გონი. შეიძლება ვწდე. შენთვის? მე ვფიქრობ, ალბათ რწმენა, მადლიერება და შრომა. აი ჩემი წარმატების ფორმულა, ანუ იმას მიმატებული ეს, გაძლევს ჯამში. როგორ პრაგმატულად ვიაზრებ და შეიძლება. ხო, გაძლევს ჯამში მაგას, იმიტომ რომ იმას, რასაც გაძლევს უზენაესი, იმ ნიჩს აუცილებლად უნდა განვითარო ეს ნიჭი და განვითარებას კიდევ შრომა სჭირდება, ჩემი აზრი ეს არის. ანუ რწმენა, მადლიერება და შრომა. აი შევავსეთ ერთ. ხო, კაია, ეგრო თქვი, მადლიერება გამომრჩა. ხო, გითხარი, პრაგმატულად ვაზროვნებ მეთქი ამ ბოლო დროს და ჩემ თავს ვეღავრცნო. უი, ეს ისეთი კითხვა, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია განათლება? ანუ მე ვფიქრობ, განათლება საერთოდ. ხო, შენ გისმენ, აბა, ვის მადაოსო? შენ რა პასუხობდი? ხო, არაფერი, უბრალოდ ვამატებ იმას, ანუ მე ასე ვფიქრობ, განათლება მნიშვნელოვანია, მაგრამ ნუ აი რამდენად მნიშვნელოვანია? ანუ ჩემი აზრით აქვე დაუმატებ რაღაცას, ანუ მე ვფიქრობ, გარკვეულწილად განათლება არის თანდაყოლილი. რაღაცა პროცენტი არის. განათლება კი არა, ინტელექტი. არა, განათლებაში გულისხმობას უყოლაფერი ერთად აღებული. რაღაცა მომენტში ეს ჩემი პირადი აზრია, არ გახვევ თავზე. თავზე არ გახვევ. ანუ ეს არის თანდაყოლილი რაღაცა. მაგრამ აი შე როგორ ფიქრობ, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია განათლება? ძალიან, ალბათ. ძალიან. რა თქმა უნდა. ხო, ან მაგაზე სხვანაირი პასუხი არ არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანია. ეხა ეს განათლება როგორც ასეთი არის, ის რა ქვია? არა, ძალიან ბევრი რაღაცაა, ხო, ცოდნა, კომპეტენცია, უნარებია.
მაგრამ მეგრე ეს განათლება აქ მე მგონი რაღაც ვიწროს ხო ვიწრო ხაზით არის. ნუ მაინც მაინტერესებს. მე მგონი ცოტა უფრო ფართოდ უნდა შეხედო რა მაგ განათლებას. რაღაცა შინაგანი სიკეთეები საჭიროა რო გქონდეს ადამიანს განათლებასთან ერთად. ალბათ. ანუ ეთახმები ჩემს ხო შეიძლება თანდაყოლილი თქონდეს ადამიანს განათლება. თანდაყოლილი არა, ალბათ მე მგონია რომ მაინც თანდაყოლილი არ არის ეგ. მე მგონია რომ ოჯახიდან შეძენილი არ. ვერ ანუ მე ვერ წარმომიდგენია ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში რომ თქვა რომ ეგ თანდაყოლილი. ანუ იბადები მაგ უნარებით რომ იყო კეთილ მოსურნე, რასაც ანუ ეგ რასაც შენ იწახი რა, ანუ ყველაფერთან ერთად ზრდილობიანი რომ გაგაჩნდეს ინტელექტი, რომ შეძლო. ხო, ანუ ინტელექტია რა, განათლებასთან ერთად ეგეც გჭირდება. ეს ემოციური ინტელექტი თუ რაც ქვია, რა ვიცი, რომ შეძლო საიდან უნდა იყოს ყველაფერი? ოჯახიდან ალბათ, რა ვიცი. მე ეს მგონია გარემოდან, ვის რომელ გარემოშიც იზრდები. დედობის გამო რა იყო ისეთი, რაც გულით გინდოდა, მაგრამ უარის თქმა მოგიწია. დედობის გამო. რა ვიცი, დედობა, მე ვფიქრობ, ეს ისეთი წონა, ანუ ისეთი საწონია დედობა, მე ასე მგონია, რომ იმას ვერაფერი ვერ გადაწონის. ამიტომ მაგედან გამომდინარე მინდოდა და არ გამომდინარე. არა, დედობა ცალკე თემა არის რა მანდ. აი ანუ დედობას ხო, დედობის, ხო, დედობის სასწოლის მეორე მხარეზე ვერაფერს ვერ გადაწონებ. კი. ხო, ვერ იტყვი რომ ეს მინდოდა და დედობის გამო. ეს ჩემი აზრია. ა მე ისე არ გამიკეთებია ყოველ შემთხვევაში. და ვთვლი რომ ალბათ ასე უნდა იყოს. როგორ ქვეყანაში გინდა იცხოვრო შენმა შვილმა? სიმართლე გითხრა, ეხლა სადაც ვცხოვრობ, ქვეყანა მომწონს. ანუ მომწონს, რომ ქართველი მქვია და მომწონს, რომ საქართველოში ვცხოვრობ და მინდა რომ ჩემი შვილიც საქართველოში გაიზარდოს. ანუ არ მინდა რომ სხვა ქვეყანაში გაიზარდოს რა. შესაბამისად მომწონს ის გარემო, სადაც იზრდება. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი მომწონს. ანუ ბუნებრივია და ეგ განცდა მე ასე მგონია ყველა ქვეყანაში იქნება. მაგალითად, განათლება უფრო უკეთესი იყოს. ხო, ანუ იმას კი არ ვამბობ, ეხლა რაღაცა ძალიან ცუდია. მე ვამბობ, რომ ანუ რო გაიზრდება, რომ დადგება იმის წინაშე, რომ გადაწყვეტილება მიიღოს, სად ჩააბაროს, უფრო მეტი არჩევანი ქონდეს, თან უფრო უკეთესი არჩევანი ქონდეს. ხო, არის საფუძველი, რომელიც ხო, აი მაგათ ვიფიქრებდი, რომ ხო, უფრო უკეთესი განათლების მიმცემი ყოფილიყოს ის ქვეყანა, სადაც ნინი გაიცხოვრებს 10 წელიწადში, როცა მოუწევს, თქვა, უფრო დანკლებში და შვიდში, ხო? როცა მოუწევს ჩაბარება. ხო, ალბათ კიდე ვისურვებდი, რომ ისეთი ყოფილიყოს, რომ აი კონკრეტული ადამიანების, ინდივიდების როლი, მათი მნიშვნელობა უფრო მეტად დაფასებული ყოფილიყოს. ალბათ ეს. და ზოგადად ის, რასაც ყველა ისურვებს, დამოუკიდებელ, თავისუფალ, მეტნაკლებად რა შენთვის დავისუფლებ. ისეთი, სადაც გეძლება საშუალება, რომ შენი ნიჭი და უნარები მაქსიმალურად გამოავლინო, რომ ხელი არ გეშლება, იმიტომ რომ ყველა, მე ასე მგონია, რომ ყველა ქვეყანაში ეს არის რაღაცა პირობითი და შედარებითი. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში არის შედარებითი, ანუ ზოგად უფრო მეტად აგაქვს და უფრო მეტად არის რაღაცეები განვითარებული და უფრო მეტად წინ დგას ადამიანის საჭიროებები, ადამიანის ინტერესები, უფლებები თუნდაც. ხო, ზოგიერთ ქვეყანაში შედარებით უფრო ნაკლებად. ეგ რაღაცა ცხოვრებისეული ის არის რა, აი როგორ გითხრა. მე მგონია, რომ ნორმალურიც არის, იმიტომ რომ ზოგან ესია და ზოგან ისია. ხა ჩვენ ყველა უბრალოდ მივიხვწით, რომ უკეთესი და საუკეთესო იყოს. ადამიანები ვართ და იმიტომ. ხო და აქედან გამომდინარე, თავისუფლებას ვლაპარაკობდით, სადაც აი ნინის ნიჭი, უნარები უფრო მეტად დაფასებული იქნება. უფრო მეტად შესაძლებელი იქნება, რომ განავითაროს, უფრო მეტი ექნება, რომ განავითაროს ის ნიჭი და უნარები, ვიდრე თქვათ შეიძლებოდა ყოფილიყო. მე მგონი სწორად გავეცი პასუხი. ძალიან კარგი.